ცხოვრება ფაქტიურად დაყოფილია პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ. პანდემია თითქმის მთავრდებოდა და ადამიანები ახალ ცხოვრებას იწყებდნენ. ფაქტიურად შეიცვალა ჩვენი მსოფლიო ხედველობა და დამოკიდებულება ძალიან ბევრ რამეზე. სწორედ პანდემიის პერიოდში გადავწყვიტე, რომ რაღაცა საინტერესო გადაცემა გამეკეთებინა, თუმცა მე ჟურნალისტი ვარ, პროფესიით ექიმი ვარ და ისეთი გადაცემა გამეკეთებინა, რომელიც კადრს მიღმა ნაფიქრს გადასცემდა ჩვენ მაყურებელს. უფრო დეტალურად ინფორმაციას მიაწვდიდა სხვადასხვა პრობლემებზე, რომელსაც არ ლაპარაკობენ ოფიციალურ გადაცემებში, დიდ ტელევიზიებში და ამიტომ მეცნიერებათა სკოლა, რადგან ისიც პანდემიის დროს შექმნილი იყო და მეცნიერებათა სკოლის ბაზაზე მნიშვნელოვანი იყო ინტერნეტ ტელევიზია დაფუძნებული იყო, სწორედ მეცნიერებათა სკოლის და ჩემი ძალიან კარგი საყვარელი ადამიანის ერთობლივი შეთანხმებით ჟურნალისტი ნინო ჩიფჩიურის გადავწყვიტეთ, რომ დაგვეფუძნებინა ნეოტივი, სადაც გვექნებოდა გადაცემები უფრო პოზიტიური, უფრო საინტერესო, უფრო ადამიანების ინტერესზე მორგებული. ეს სამედიცინო გადაცემა, რომელსაც ნეომედი დავარქვით, არაფრით არ მინდოდა მარტო წამეყვანა, მინდოდა თანამოზიარე მყოლოდა, იმიტომ რომ ორი ჭკუა მაინც უფრო კარგად მუშაობს და ვიფიქრე, ყველაზე ძვირფასი, ყველაზე უფრო მეტყველი და ძალიან ჭკვიანი ექიმი ვინ იქნებოდა და ვინ არა თუ არა მარინა ღარიბაშვილი, ჩვენი ნეონატოლოგი. საკმაოდ ბევრი საინტერესო გადაცემა ჩავწერეთ ერთად. მერე პაუზა გვქონდა და აი ამ პაუზის მერე მარინა აღარ დამიბრუნდა, იმიტომ რომ თავისი ბევრი საინტერესო საქმეები, ახალი საქმეები დაიწყო. თუმცა დღეს ისეთი საინტერესო თემებზე ვილაპარაკებთ, რომელიც არც გაგიგონიათ და ძალიან დაგაინტერესდებათ და გამოგადგებათ მომავალში და სწორედ დღევანდელი დღის სტუმარი არის ნეონატოლოგი მარინა ღარიბაშვილი. მოგესალმებით, მე ეკასუხიშვილი ვარ, გადაცემა ნეომედი. ნეოტივი ჯიზე. მოგესალმები მარინა. ძალიან მიხარია, არ ვიცი, აი დამიბრუნდა ის 3 წლის წინანდელი პერიოდი, როცა ჩვენ ყველაზე რთულ პერიოდში და ისეთ პერიოდში, როცა არც ვიცოდით, ჩვენ გამოცდილებაც არ გქონდა კამერასთან მუშაობის, ჟურნალისტიკური გამოცდილება, ეხლა ექიმები ვართ და ფაქტიურად მოხალისეობრივ დონეზე დავიწყეთ ეს საქმიანობა და მიხარია, რომ დღეს ისევ ხარ ჩვენ გადაცემაში, მე არ ვიტყვი, რომ ეს არის ჩემი გადაცემა, იმიტომ რომ ყოველთვის დარჩები ამ გადაცემის თანაავტორად და პერიოდულობით შეგაწუხებთ ხოლმე. ეხლა ჩვენ გვექნება საუბარი იმ ორგანიზაციაზე, რომელიც ახალი დაფუძნებულია თქვენს მიერ, ეს არის ფლამინგო. ფლამინგო დედებისთვის, დედების სკოლა, მშობელთა სკოლა, არ ვიცი როგორ დაარქვით და ყოველ შემთხვევაში ძალიან ახალია, თუმცა ამას ძალიან დიდი ისტორია აქვს, ისე რომ საფუძველი საკმაოდ დიდი ხნის წინ ჩაეყარა ამ მშობელთა სკოლის არსებობას და შეკითხვა მაქვს, რატომ ფლამინგო? მართლაც მოგესალმებით, მეც და დიდი მადლობა ესეთი ამაღელვებელი მოგონებისთვის. ეკა მართლა მეც გამახსენდა ჩემი ეს მოღვაწეობა, თუნდაც ის ახალგაზრდა რეგიონში რომ მუშაობდით, დედებთან გასვლითი აქციები და თუნდაც ის სატელევიზიო იმ დახურულ სამყაროში რამხელა სიამოვნება და რა კარგი თემები იყო და მე ამ თქვენ საავტორო გადაცემა ძალიან დიდ პატივს ვცემ და ყოველთვის ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი საინტერესო რამ, რაც აუცილებლად ყველამ უნდა უყუროს. რაც შეეხება ფლამინგოს, ეს არის ახალშობილის მოვლის და სხვადასხვა სერვისების კაბინეტი. და რატომ ფლამინგო? როცა ფიქრობდი, რომ ჩემი გამოცდილება მინდოდა მომეგროვები ნაწილების გამოცდილება, აი ამ ბავშვებთან ურთიერთობების და მესწავლებინა დედებისთვის, მინდოდა სახელი. და უცებ წავაწყდი, თითქოს ღმერთის გარეშე არაფერი არ ხდება. უცებ წავაწყდი ესეთ სამეცნიერო ნაშრომს, რომ ფლამინგო ყველამ ვიცით, რომ ეს არის ვარდისფერი წერო. რომ ფლამინგო, როდესაც
როდესაც ხდება დედა და თავის ბარტყები გამოჩიკავს, თეთრდება, იმიტომ იმდენად ბევრ მინერალებს და ვიტამინებს კარგავს, რომ ფერც კარგავს ის და ხდება თეთრი. აი როგორც კი ის თავის ბარტყებს დააფრთიანებს, ხდება ისე ვარდისფერი. მთელს სხეულს აძლევს შვილებს. მე ვიფიქრე, რომ კი შემიჩნევია, რომ ზოგჯერ ფლამინგოები რაღაცა თეთრებივით არიან ვარდისფერი იმები და მიფიქრე, რომ ეს ჯიშია ესეთი, მაგრამ თურმე ისინი დედები არიან და იმიტომ არიან თეთრები. და შემდეგ ისე ვარდისფერდებიან, როცა დააფრთიანებს თავის შვილებს და ძალიან ანალოგი გავავლე დედასთან, ქალთან, რომელიც თავის შვილს ყველაფერს სწირავს, ყველაფერს გვერდზე გადასდებს, ხდება დედა და მერე წლები უნდება, რომ ისე დაბრუნდეს იმ თავის ძველი ცხოვრებისკენ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დამერქმი ამ კაბინეტისთვის ფლამინგო, რადგან ის დედობის და სიცოცხლის შემოტანის სიმბოლოა. მშობელთა სკოლას საკმაოდ დიდი ისტორია აქვს და დიდი кейსი დაგროვდა უკვე ამასთან დაკავშირებით, თუმცა თქვენ ახლებურად დაიწყეთ მასე მუშაობა მასთან დაკავშირებით და თავისთავად ტერიტორიად შეიცვალეთ და სიახლეები შემოიტანეთ. აი რა სიახლეებს თავაზობთ, რაზეა დაფუძნებული, ვისთვის არის გათვლილი ეს მხოლოდ დედებისთვის თუ ოჯახურად შეიძლება თქვენთან სიარული და რას თავაზობთ? მადლობა ზუსტად ესეთი საქმიანი კითხვებისთვის. მართლაც ჩვენ მშობელთა სკოლას აქვს 13 წლიანი, სექტემბერში ხდება 13 წელი. აი იავნანას დიდი მშობელთა სკოლები. საკრალური ციფრია ჩემთვის, თუმცა ამბობენ რომ თარსიაო. ხო, თარსი თუ მიუდგები 2 წელი შეიძლება იყოს, არა 13 წელი ხდება სექტემბერში და ეს იყო ყოველთვიური უდიდესი ღონისძიება 100-120 სულით და დიდი ზეიმი იყო ხოლმე. შემდეგ უკვე ეს 1 წელია რაღაც შეწყდა, რაც იავნანაც დაიხურა და ის და სულ გული წყდება, რომ ბევრი დედები მოკითხვაში იყო ეს თემა, რომ როგორ შეიძლება მოგაკითხოთ, შევისწავლოთ ისე და ფორმატი შევთვალეთ. თუმცა ესეც აღვადგინეთ ორსულთა სკოლა უკვე ერთი ქონდა ძალიან გრანდიოზული და კარგი თემებით და ჩვენი ცხოვრება რაღაცით დაუკავშირეთ საპატრიარქოს და ჩვენი შიდა ქართლის საეკლესიო ცხოვრებას, მათ ტერიტორიას, მაგრამ რა თქმა უნდა დამოუკიდებელი და მოძრავიც არის ეს სკოლა, შეგვიძლია ნებისმიერ ადგილზე წავიყვანოთ და რა არის ახლა ყველაზე საინტერესო აი ამ კაბინეტში. ფლამინგო ეს არის ახალშობილთა მოვლის კაბინეტი და ასევე სწავლებების კაბინეტი. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ და გავაერთიანეთ პლუს ბინაზე მომსახურებაც ახალშობილებისთვის. აი მორჩა ჩაიარა მშობიარობამ, დამთავრდა ის საზეიმო დღეები, მოვიდა დედა და მამა სახლში ახალგაზრდა და დარჩნენ თავის პატარასთან უსულთურები. ყველაზე მძიმე პერიოდია, მარტო მშობლებისთვის არა, მე მგონი ყველა ჩვენ აი ესეთ სიტუაციაში თუ გექნება გამოძახება და დაგვირეკავენ ფლამინგო გეძახით, მიფრინდება ფლამინგო მათთან, მივალთ ჩვენ სპეციალისტები და მე აქ წარმოვადგინე რაც შეგვიძლია შევთავაზოთ, მიუტანოთ, ეს იქნება სასტორი. აი ეს არის ის რაც ყველა მარიცის, ეს არის ხააკა, ძუძუზე მისადგამი რომ ზემოგროვდეს. ასევე ვასწავლით რძის შენა. კი, ყველაფერი თანამედროვე მოდელებია, სულ ყველაფრის მოვლის საშუალება. აი ეს მომენტი რძის გაყინვისთვის, პაკეტების რძის გაყინვის მიუხედავად იმის, რომ საკმაოდ გამოცდილება მქონდა, სულ რაღაცა რამოდენიმე წლის წინ გავიგე, რომ შეიძლება ძალიან ახალი თემა. პირველად გაოცდი ჩემი შვილიშვილისთვის, რომ ესე ძალიან ახალი თემა და ძალიან პრაქტიკული თემა. მე მაგალითად მყავს ახლა პაციენტი ერთი, რომელიც 6 თვის არის ბავშვი და სამსახურში გავიდა უკვე 2 თვეა და ფაქტიურად გაყინული ძიტყვება ჯერჯერობით ისევ თავის შვილს. და მარტო სამსახურში კი არა, აი დედები, რომლებსაც ჭარბი რაოდენობით აქვთ რძე და რაღაცა პერიოდში, აი 2 თვის, 1 თვის ან 3 თვის მერე თავისუფლად აგრძელებენ, ინახავენ ამ ძეს და ჩვენ აი ამ თემებს, აი ეს სწორედ ეს ფლამინგო და პირადად მე ჩემი გუნდით შეგვიძლია ვესტუმროთ ახალნამშობიარებელ დედებს ბინაზე, რა თქმა უნდა ეს პროექტი კომერციულია, თუმცა მშობელთა სკოლები საქველმოქმედოა, მაგრამ ფლამინგო ბინაზე გამოძახება ეს უკვე კომერციული იქნება, ეს არ არის ახლა რაღაც ისეთი მიუწვდომელი ჩვეულებრივი ფუნებაა, რომ არ მგონია ვინმე უკან დაიწყება. არის სხვადასხვა
დონის პაკეტები, ერთი ვიზიტით, ორი ვიზიტით, ყველაფრის მიტანით, მარტო ვიზიტი, სხვადასხვა სიტუაციებით არის, თუმცა ეხლა ვფიქრობთ, რომ ეს ბინაზე გამოძახება შეიძლება უფრო გაიზარდოს, კიდე სხვა სპეციალისტები ჩაერთოს შიგ და მივალთ ჩვენ ვასწავლეთ რა არის მშობელთა სკოლას თუ მაგ სიტყვებით ვიწყებდი ხოლმე ეკა. ვინ არის ახალგაზრდა დედის ყველაზე დიდი მტერი? არც კაპიტალისტი, არც მუსულმანი, არც ქრისტიანი და არც არავინ. ყველაზე დიდი მტერი ეს არის დედამთილი და მეზობლის ქალები თავის ბნელი აზრებით, რომელიც ახალგაზრდა დედას უტვირთავენ თავის თავს. აი ჩვენ მივალთ სწორედ ამ გარშემო არსებული მითების დასამცხრევად. არის კიდე ეგეთი მითები, რაღაცა ეხლა ძალიან დამოუკიდებლები არიან ახალგაზრდა დედები და ის დედამთილის არა, ძალიან შეწუხებულები არიან ახალგაზრდა ვიცოდე რომ ისევ არის. და არის საინტერესო თემები, ხომ? არის მაგალითად ნომერი პირველი ჭიპის მოვლა, რომელიც ყველაზე გასაკვირველი ის არის რომ ისევ რაღაცა ეხა მედიკამენტებს აღარ დავაცახელებ და ისევ რაღაც მედიკამენტების დახმარებით ხდება და ეს უკვე სოფლიოში არცად არ ხდება საქართველოს მეტი ასევე ჭიპი რომ არ დაზიანდეს და დაუფიცინდეს ისევ არაბანავებს ზოგი ნუ მოკლედ ჩვენ ვასწავლით კიდე სხვადასხვა ნუ ჩვენ ვასწავლით ჭიპის მოვლის თანამედროვე მეთოდიკას ასევე ძუძუთიკვებით მე პირადად თვითონ ლაქტაციის ფანი ვარ და ყოველთვის მირჩევნია რომ ძალიან ბევრი დრო დავკარგო ლაქტაციის სწავლებაზე, ვიდრე უცებ მიუთითო ხელოვნურ კვებაზე და ბევრს ვიბრძვი ხოლმე, ზოგჯერ თავსაც ვაპეცრებ. კერდის დამუშავებასაც კერდის დამუშავება, როგორ ჩაუდონ სწორედ ძუძუ, არის ძალიან მნიშვნელოვანი წინარძე, უკანარძე, რომელი მისცე რომ წონაში მოიმატოს, როგორ გავაკეთოთ ეს თემა. დიეტა მეძუძურისთვის, რომელიც დედებისთვის ისევ ძალიან მკაცრად რჩება და სინამდვილეში სულ სხვა რეკომენდაციებია. თვითონ ბავშვის შემოწმებაც გავაკეთებთ ინდივიდუალურად. აი ამ ინდივიდუალურად თუ მას რამე პრობლემები აქვს დავდებთ ჩვენ რძის აუტანლობა ალერგია ან ლაქტოზის ან არაფერი არ არის ამას ყველაფერს დედას გაუუშლით ჩვენ რომ როგორ მოექცეს თავის შვილს როგორ გაზარდოს ძილის პრობლემები როგორ მოაგვაროს როგორ წავიდეს ისე მისი აღზრდა რომ მინიმალური მედიკამენტური ჩარევა დაჭირდეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ახალშობილს უკვე თავის ფსიქოლოგია აქვს და დედას გონია ან ბებიას განსაკუთრებით რომ ეს არის პატარა მუთაკა რომელიც ძალიან უნდა შეფუთნოს და ისე დასდოს ამ დროს ის არის დამოუკიდებელი ორგანიზმი მას უკვე თავისი იუმორის გრძნობაც კი აქვს რომ ახალშობილზე ლაპარაკი ძალიან ბევრი ემოცია დღევანდელი ბავშვები მუცლად ყოფნის პერიოდშივე უკვე თავის წესებს კი უნდა ვთქვათ რომ მუცლად ყოფნის პერიოდში სწორედ დედის და მამის ხმის დახსოვება ხდება მის მიერ და პირველი მეტყველების ელემენტების გაგება ეხლა ხან წავიკითხე კვლევა რომ რა ეროვნებისაც არის ბავშვი და მუცლად ყოფნის პერიოდში რა ენაზეც ესმის საუბარი როდესაც ის დაიბადება ყველაზე ადვილად იმ ენას სწავლობს მერე ძალიან ბევრი საინტერესო კვლევები უდგას ეხლა სხვათა შორის ისევ მოდაშია ინგლისური ენა ახალგაზრდებში რომ ალბათ ქართულს დაივიწყებენ და ინგლისურად დაუწყებენ მუცლად ყოფნის დროს საპარაკს არა მაინც თავშობილურ ენას ძალიან მნიშვნელოვანია ანუ მე მინდა გითხრათ რომ ფლამინგო მზად არის მიფრინდეს ყველა ოჯახში და მიიტანოს პოზიტიური განწყობა თანამედროვე მეთოდიკები რა თქმა უნდა ჩვენი სწავლებები და მოვლა დაფუძნებულია მხოლოდ თანამედროვე გაიდლაინებზე მსოფლიოს ყველაზე თანამედროვე რომ იცოდეთ ეს ყველაფერი ჩვენი ფაქტიურად ძველი და დავიწყებული მეთოდიკებია წინაპრების ეს რამე ისეთი კი არ არის განსაკუთრებული სიახლე ასევე ახლა ვამზადებთ ჩვენ უკვე პატარა გუნდს ძიძების ერთი დღით ძიძა ორი დღით ძიძა რომელიც თუ არის დედა გამოუცდელი ახლა მაგალითად ყავს ერთი ოჯახი, სადაც დედაც და ორივე ბებია მუშაობენ უცხოეთში და არავინ არ აქვს ახალგაზრდა ოჯახს დამხმარე და ორი დღით ძიძა მივამაგრეთ, გამოცდილი ძიძა, რომელიც ეხმარება და თან ასწავლის. და მეც ვიყავი მასთან უკვე და მეც ვასწავლე ჩემს ეს ძიძა გვერდზე უზის და ძუძუთიკვებას ასწავლის, ყველაფერს ასწავლის, აბაზანას ასწავლის. ასევე ჩვენ შეგვიძლია უკვე ორსულობის დროს დავიწყოთ ეს კონტაქტი და ოჯახთან მივიდეთ, ან თვითონ მოვიდეს ოჯახი ჩვენთან და ვასწავლოთ როგორ
მოუაროს ბავშვს წინასწარ მომზადებული რომ იყოს და მინდა გითხრათ ერთი საოცარი რამ რომ აი ამ წინასწარ სწავლებებში მამები ძალიან მონაწილეები და სულელები არიან. საოცრად ჩართული და აქტიური ისეთი მე რასაც უყურებ ამ ახალგაზრდებს არ ვიცი ჩვენ ეს ფუფუნება ნამდვილად არ გქონდა როგორც ეხლანდელი მამები უფრო მეტად არიან ჩართულები ვიდრე დედები და ბევრჯერ კონსულტაციაზე რაც მიყვირს ხოლმე და ჩემში სიხარულს იწვევს რომ მოდის ახალგაზრდა წყვილი რომ დედას არ აცდიან მეუღლეს არ აცდიან უფრო პრობლემები მამებმა იციან და მე შევქმენი სპეციალური პროგრამა მამებისთვის თუ ენდომებად მამებს შეუძლიათ ეს გაიარონ ეს იქნება სწავლება სპეციალური მასაჟები სპეციალური რაღაცა ბავშვთან ურთიერთობები რომელიც მხოლოდ მამებს შეეხება ასევე ეხლა ვამზადებთ უკვე ჯგუფებს სადაც იქნება ექსტრემალური ჩვენ ეს ექსტრემალურ დახმარებაზე იავნანაში ქონდა ეს ლექციები წლების წინ და ეხლა მინდა რომ ეს განვაახლო მოკლე მინი სკოლები 2-3 ოჯახი ერთად გადაცდენის შემთხვევაში ძის დაუვარდა რა გააკეთონ დამწრობა პირველადი დახმარება სხვადასხვა ექსტრემალურ სიტუაციაში რაც ახალშობილებთან და ჩვილებთან ეს არის ძირითადად სწავლებების და პირველადი დახმარებების კაბინეტი ასევე ჩვენ მზად ვართ თუ ისინი მოგმართავენ სხვა კითხვებით ჩვენ შეიძლება ყველა კითხვას არ ფლობდით მაგრამ გავეცნობით იმ კითხვებთან დაკავშირებით რა იქნება მთელ მსოფლიოში მიღებული მეთოდები ამასაც შეგვიძლია პასუხები გავცეთ აი ეს არის კაბინეტი ფლამინგო თავისი ნეონატოლოგებით და თავისი ძიძების ანუ თქვენ თვითონ ადგილზე შეგიძლიათ მომსახურება გაუწიოთ გარდა იმის რომ სალექციო კურსი გექნებათ და როგორც იყო ადრე შეკრება მშობლების თუ მისი ოჯახის წევრების მამების თავისთავად თვითონ პედიატრიული მომსახურებაც გექნებათ ადგილზე. დიახ, გვექნება ნეონატოლოგიური მომსახურებაზე, ახლა პედიატრიულიც იგეგმება და იგეგმება კიდე სხვა სპეციალისტები. თუ ნახოთ ახლა როგორ და ეს იქნება უფრო კარგად რომ დავკონკრეტდეთ ტერიტორიულად სად? ტერიტორიულად გვექნება გასვლითი შეხვედრებით სხვადასხვა კლინიკებშიც გავალთ და თუ მათ სურვილი ექნებათ იქ გავაკეთებთ ამ ესეთ შეკრებებს არა თვითონ სტაბილურად ეს არის გორის ეპარქიის შენობა რომ არის გორმედის შესასვლელთან მანდ არის მესამე სართულზე არის მათ რეაბილიტაციური ცენტრი ინდიგო და აი ეს ახალშობილთა მოვლის კაბინეტი ფლამინგო რადგან აი ამ ეპარქიასთან გაერთიანდა ეხა ჩვენი ეს კაბინეტი ასევე მრევლისთვის ვამზადებთ ეხა ძალიან საინტერესო დახმარებებს პროგრამებს სკოლებში მე მაგალითად ძალიან დიდი სურვილი მექნება რომ ჩემი მშობლებისთვის ჩემი მოსწავლეების დედებისთვის და მამებისთვის მით უმეტეს ჩემი სეგმენტი არის ახალგაზრდა მშობლები, რომლებიც თავისთავად ელოდებიან მომდევნო შვილებს, ან გეგმავენ, ან არ გეგმავენ და შეიძლება ამ შეხვედრებმა სურვილი გაუჩინოთ, თუ გექნებათ, აი ესეთი რომ მოგიწვიოთ. ვინც კი დაგვეძახებთ, ასეც იქნება საქველმოქმედო მაშინვე იქ გავჩდები და საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს პირველადი სამედიცინო დახმარება რაიმე ტრავმის გადაცდენის დამწრობის მაგაზეთთან შესაბამისად სკოლის პროგრამასაც მოვაბზადებთ უფრო მასწავლებლებისთვის თუ გააკეთებთ გეკნებათ აი ესეთი პროგრამა ეს ამაზე არ მიფიქრია მე ხო თქვენთან აი ხო იცით რა არის აი ნახეთ ჩვენ სკოლაში ფაქტიურად 8 საათი ატარებს ბავშვი იმაზე მეც ვიდრე სახში ამიტომ აქ უამრავი რაღაცა შეიძლება მოხდეს აი მზად უნდა იყოს ყოველთვის მასწავლებელი მიუხედავად იმის რომ დაუშვათ ჩვენ პირადად გვყავს არაჩვეულებრივი სამედიცინო წარმომადგენლები რომლებიც როიყვენ 24 შვიდზე მზად არიან რომ სკოლაში პირველადი სამედიცინო დახმარება აღმოუჩინონ ბავშვს ნებისმიერი რაიმე ტრავმის ან დაზიანების შემთხვევაში ღმერთმა არ ქნას მაგრამ თუ ეს იშვიათი შემთხვევებია არის მაინც მე ვთვლი რომ ყველა მასწავლებელი მნიშვნელობა არა აქვს რა მიმართულებით და რა საგანს
მოსწავლის მზად უნდა იყოს, რომ სწრაფი რეაგირება გააკეთოს ნებისმიერი რაიმე შემთხვევისთვის. ჩვენ მზად ვართ ამაზე, ჩვენ სხვათა შორის ეს ეხლა გადამწყვეტებული კადრი სკოლებში ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ველოდებით ეხლა რომ იცოდეთ ვენაში მოღვაწე ახალგაზრდა ექიმისგან, რომელიც ჩვენი თანამემამულია, ის გვიმზადებს ამ პროგრამას, აი ესეთი ბავშვთა დახმარება, პირველადი დახმარების პროგრამას და ეს იქნება მათ გაიდლაინებზე დაყრდნობილი პროგრამა. მე მგონი ვხვდები, ვიზეც არის ლაპარაკი. აუცილებლად მივხვდებით, ეს ერთ-ერთი უნიჭიერი ახალგაზრდა. მიამაყება, რომ ჩვენი მეგობრის შვილია. კი ბატონო, ჩვენი მეგობრის ნანა კოპერიძის ვაჟი გიორგი მურადაშვილი გვიმზადებს ამ პროგრამას, ეხლა ამ ეტაპზე ვენაში, აი ესეთი პირველადი დახმარების პროგრამას და ჩამოგვიტანს ის ამ პროგრამას. და აი ამ პროგრამით ჩვენ მზად ვიქნებით, რომ წავიდეთ საცა დაგვიძახებენ და იქ რა დონითაც იქნება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ესეთი რაღაცა შეხვედრები მე ვფიქრობ ძალიან აქტუალური იქნება. ჩვენ მსგავსი გქონდა იავნანაში, მშობელთა სკოლაში, ყოველ მე-6 შეხვედრას, ყოველ მე-6 თვეს ვაკეთებდი ამას ოღონდ ჩვილებზე. დაუშვათ გადაცდენაზე მულიაჟიც მქონდა, მაქვს ეგ მულიაჟი, რომელზეც ვამეცადინებდი ამ დედებს. მაგ მულიაჟით ბევრი გადაცემები გვაქვს ჩვენ ერთად გაკეთებული, ზუსტად გადაცდენებზე და თუ ვინმე გადაახვევს და ნეომედს ნახავს სადღაც 2000 ეს ერთ-ერთი პირველი როდის ეს იყო, როცა ნეომედმა ეს დაიწყო და ეს ესეთი აი ამ ნეომედის დახმარებით ბევრი რამე ვასწავლეთ ჩვენ დედებს. სულ უნდა აი სისტემატიურად უნდა. და ეს გვაქვს ამის გამოცდილება იმ სკოლასაც, ამ ტელევიზიასაც, მაგრამ ეხლა უფრო მაღალ პროფესიონალურ დონეზე გამზადდება აი ამ ჩვენი მეგობრების მიერ ვენაში, მოღვაწე ახალგაზრდა ექიმის მიერ ამზადებს ეხლა ეგ იმას მასალას, ჩამოიტანს, მოგვაწოდებს და ჩვენ მივაწოდებთ ჩვენი რეგიონის დედიკოს. აი მე აღფრთოვანებული ვარ თქვენთ, რომ არ ჩერდებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი ქალაქი აი ამ ხელა მუნიციპალიტეტი დარჩა პედიატრიული სამსახურის გარეშე. რაც აი არ ვიცი, ნუ აღარ ვლაპარაკობ უკვე გინეკოლოგიურ და სამიანო მომსახურებას. მასაც თავისი დონეები აქვს პირველ, მეორე, მესამე ხარისხი და ვფიქრობ, რომ შეიძლება ყოველ შემთხვევაში მეორე ხარისხის ეს იყო მეორე ხარისხის დონე. მეორე დონეა, იმიტომ რომ დიდი რეგიონია, დიდი აქ მარტო გორზე არ არის, ჯერთი გორის მუნიციპალიტეტში ამდენი სოფლებია, 125,000 დაახლოებით მოსახლეა, ხო? მერე შიდა ქართლი, ხაშური, ქარელი, კასპი ფაქტიურად გორზე იყო მიბმული და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც თქვენ დაიწყეთ და შეინარჩუნეთ მცირედით მაინც. ყოველ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ ეს იქნება დიდის დასაწყისი, პატარა საქმე ყოველთვის რაღაცა დიდის დასაწყისია. მარი, ჩვენ გადაცემის დასაწყისში დავიწყეთ აი სხვადასხვა მოვლის საშუალებები ახალშობილში და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და სხვათა შორის ძალიან აქტუალური და პრობლემად რჩება ჭიპის მოვლა. აი სანამ იქ მოვა და ნუ ვიცით რომ ფლამინგოში უნდა ყველა მოვიდეს, მაგრამ ყველას არ შეუძლია მოვიდეს თქვენთან ადგილზე. ამიტომ ჩვენი გადაცემის საშუალებით რაღაცა პატარა მასტერკლასი ჩაუტაროთ და ვასწავლოთ როგორ მოუვარონ ჭიპს. ნომერი პირველი ჭიპის მოვლაში და პრობლემა წარმოიქმნება მაშინ, როდესაც გადაჭარბებულად უვლიან. როდესაც ხმარობენ წყალბადის ჟეჟანგი, ბეტადინი, რამდენჯერ მომიყვანეს ბავშვი ბეტადინი ჭიპი რომ არის დამწვარი უკვე და ფაქტიურად თანამედროვე მოვლა ჭიპის არის იმაში, რომ მას არ ჭირდება არაფრით მოვლა. ჩვეულებრივად მიდგომა ისევ რჩება, აი ახლა ხანაც მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ არაბანავის 12 დღე და ჭიპი იყო მიმპალი ფაქტიურად და ინფიცირებული იყო უკვე. გამოყვანის დღიდანვე მაშინვე უნდა დაიბანოს უშიშრა და მინდა რომ ეს ყველა დედამ გაიგოს, რომ ჭიპი ბავშვი სანამ ჭიპი აქვს ზედ, მაშინვე უნდა დაიწყოს ეს ბანაობა, არავითარი დაკვრა პირიქით, რომ კარგად დაიბანოს, რომ მთელი ფლორა და ყველა საშიში ინფექცია ჩამოიბანოს და თუ მაინც რაღაცა გარკვეული არის ესეთი სამედიცინო ხსნარი, რომ ოდნავ მოწმინდო, მეტი არაფერი არ ჭირდება. თვითონ წყალში აი ადრე რო იყო გვირილის ნახარში და 1000 გვირილის წყალი და 1000 ნახარში, ესენი რა თქმა უნდა კანს აშრობს. მე შემთხვევა მქონია, როცა გვირილამ ისეთი ალერგია. წყალში უნდა აბანოს. ჩვეულებრივ წყალში. აი ეს დუშკელი, აი მაგალითად
მაგალითად აქ მაქვს ახლა დუშკელი, რომელიც სპეციალური დუშკელი. დუშკელები, აი ეს ჰიპოალერგიული დუშკელია, რომლითაც ერთი დღე კვირაში ორჯერ მხოლოდ დუშკელი და ჩვეულებრივ წყალში. წყლის ტემპერატურა 37 გრადუსი. დაბანვასთან დაკავშირებით მინდა ერთხელ და სამუდამოდ გაიგონ დედიკოებმა, რომ არავითარი გვირილა, არავითარი ორკბილა და საერთოდ მცენარეული აბაზანები, ესენი ზოგჯერ ახლა თვითონ იწვევენ ალერგიას. ჩვეულებრივი წყალი და ნებისმიერი ჰიპოალერგიული დუშკელი საბავშვო ჩვილებში სახმარი იძლევა შესანიშნავ შედეგს. რა თქმა უნდა, არ ჭირდება. მე ხა გისმენთ და აი ისეთი გაოცებული ვარ, როგორი განსხვავება მე როცა გავზარდე შვილები 35 წლის წინ, თუნდაც 13 წლის წინ, როცა ჩემი პირველი შვილიშვილი დაიბადა, ძალიან უკვე შეიცვალა მიდგომები. მკერდის მოვლასთან დაკავშირებით, აი ძუძუთი კვების დროს აი რას ურჩევდით დედა? ძუძუთი კვების დროს მე ურჩევ, რომ სწორედ წინასწარ გაიარონ რაღაცა სასწავლებელი ციკლი და ისწავლონ სწორი მოჭიდება, რომელიც არის ერთ-ერთი საფუძველი, რომ ძუძუთავები არ დაუზიანდეს მეძუძოს დედას. აი აქ მომზადებული დედა ბევრ შრომას, ბევრ სიმძიმეს შეიმსუბუქებს. ასევე ვხედავ, რომ ისევ ხმარობენ ზოგჯერ ისეთ მალამოებს, რომელსაც ჩამობანვა ჭირდება. არის მალამოები, რომელსაც არ ჭირდება ჩამობანვა, უკვე გამოვიდა მედიცინა წინ წავიდა, რომელსაც მხოლოდ მოწმენდა ჭირდება. ნუ ტექნოლოგიებია ისეთი, რომელსაც ასწავლე, რომ ადვილად მოხდეს დაზიანებული ძუძუს შეხორცება და ნომერი პირველი, რასაც ძუძუთი კვების დროს თვლი და ეს მე უკვე 10,000 დედაზე დაკვირვებით შემიძლია, რომ ამაყად გასწავლოთ, რომ მეძუძური დედის დიეტები და ნახევრად შიმშილით არსებული დედები, რომლებიც ზიან და საჭმელზე ოცნებობენ, ეს უკვე წასული დროა, რომ ეს რძე არ გამოიყოფა დედის კუჭნაწლავიდან. დედას შეუძლია უბრალოდ ერთადერთი არის, რომ კალორიულად იკვებოს. კალორი რეჟიმულად. აი დედა, რომელიც იძახის, რომ ძუძუს გაშრობის ერთ-ერთი გზა, სხვათა შორის ერთ-ერთი გზა ძუძუს გასაშრობად არის ეგ, რომ უნდა იკვებოს არკალორიულად, ან არკალორიულად და დღეში ერთხელ, ან და ეს გზაა ერთ-ერთი გზა. რეჟიმულად, კალორიულად, რძიანი ყავა, რა თქმა უნდა, რძიანი ჩაი, აი მე მაგაზე მეცინება ხოლმე. ფაფები, რაც მე საოცარ გასუქებას და ფორმების დაკარგვას. რძიანი ჩაი, რომელიც დედები ასმევენ თავის შვილებს, ბებიები, თავის დედის შვილებს ასმევენ რძიანი ჩაის დღეში 10 ჭიქას და ერთი ჭიქა ყავის დალების უფლებას არ აძლევენ. კოფეინი მათში ერთნაირად არის. აი ყავა ერთ-ერთი კარგი რძის მომყვანია და არანაირ ძილს არ უხდებს. დედა, რომელიც სტრესს იღებს, მშობიარობის, ემატება შიმშილის სტრესი, ემოციებშია და ძალიან აი ეს ერთი თვე არის საკმაოდ ძიმე პერიოდი ახალშობილისთვისაც, დედისთვის შეგუების, ემატება ეს შიმშილის მომენტი, ემატება ეს იძულებითი კვების პროცესი, რძიანი ჩაი, ნუ რაღაც საშინელება, ფაფები, ემატება ის გასუქების კომპლექსი, ზედმეტი ცხიმები და ნუ რა ვიცი, მე აბსოლუტურად მართალი ხართ. ერთ-ერთი ნომერი პირველი. იწება კონფლიქტები ოჯახში, თავისთავად და ძალიან ბევრი. აი მე მაგალითად ვიტყვი, რომ ერთ-ერთი მიზეზი პროცენტი ოჯახური განხეთქილების და ამდენი ახალგაზრდა ოჯახის განშორების არის აი ზუსტად ის არასწორი მიდგომები ორსულობის და მშობიარობის შემდგომ პერიოდში. აბსოლუტურად გეთანხმებით. სხვათა შორის იმ თემებში, რაზეც ლაქტაციის გააქტიურება და დედის ბედნიერება მაჩვენებლები წერია, იქ არ წერია, რომ ბევრი კვება და ცხიმიანი კვებები, იქ წერია, რომ დედა უნდა იყოს ბედნიერი. მორჩა და გათავდა. დედა უნდა იყოს ბედნიერი და ადრე წავიკითხე რამდენიმე წლების წინ და ამან ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, რომ იაპონიაში საუკუნეების წინ არსებული ტრადიციაა, რომ ბოლოთვის ორსულები და ახალი დაბადებული ორსულები მიყავდათ, ყველა სოფელს ყავდა რამდენიმე სოფელს ერთი ცალკე სოფელი ჰქონდა. სადაც ეს სოფელი იყო განლაგებული ჩანჩქერთან ან ლამაზ ბუნებაში, სადაც ეს დედა და ბოლოთვის ორსული და ახალი ნამშობიარებელი ბედნიერად უნდა ყოფილიყო, მაინც ყოველთვის რაღაც უცნაური ხალხია. ჩინელებს ქონიათ კიდე, აი ხო არიან ბლოგერები და განსაკუთრებით უსმენ ხოლმე აი იმ ბლოგერებს, რომლებიც
ჩინეთში გათხოვილები არიან და ჩინელი ქმრები ყავთ და ერთ-ერთი ბლოგერი იყო, რომელიც ყვებოდა გაოცებული იყო მშობიარობის შემდგომ რა მოვლა იყო მის მიმართ. ანუ 2 თვის განმავლობაში მას აცხოვრებდნენ როგორც დედოფალს. სპეციალური სასტუმროებია თურმე მიყავთ იქ ახალშობილთან ერთად ემსახურება სულ ყველა, რომ აი ეს 40 დღე უნდა გაიაროს ამან მშვიდად, წყნარად, ემოციების გარეშე, რომ ბავშვიც დაწყნარებული და ემოციებ დეფიციტში იყოს და დედაც იყოს მართლა ბედნიერი და საბოლოოდ მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ყველა ის პრობლემა, რაც დღეს უკვე ყველანი ვუჩივი ვართ ამ ახალი თაობაში, გამძაფრებულ აგრესიებს, ძალიან ჰიპერაქტიულ ბავშვებს, სხვადასხვა პათოლოგიებს, თუნდაც ამ აუტიზმის სპექტრის მომრავლებას უკვე მიდიან მეცნიერები იმ დასკვნამდე და კვლევებიც აჩვენებს, რომ ბედნიერება უნდა შეიქმნას. აი ბედნიერების ფორმულა ამცირებს ყველა ამ პრობლემას და მაინც ვთვლი, რომ მშობიარობის შემდგომი პერიოდი არის ძალიან მოსაწესრიგებელი და ძალიან გასაფრთხილებელი, რასაც რატომღაც არ ვუყურებთ ჯერ კიდე ისეთი სიფრთხილით, როგორიც წესით უნდა იყოს. მე იმიტომ ვიცახე ეს ამ თემებზე, როცა დავიწყე ფიქრი აი ამ ორსულთა სკოლა 13 წელი რომ ვამუშავებდი, მაშინ მივხვდი ამას, რომ აი ამას უნდა ჩაუნერგო, იმიტომ დავარქვი ზოგიერთ შეხვედრას მითების მსხრევა. და ჩვენც გადაცემაც ჰქონდა ეკა თქვენი შეკვეთით მითების მსხრევაზე. ხო, იმიტომ რომ ეს მითებია, რომელიც ახალგაზრდა დედებს აკდებს სტრესებში. ეს არ ჭამო, ის არ ჭამო, იქ არ გავხვიდე 40 დღე ბავშვი არ გაასეირნო, იმას არ შეხედო, ეს არ გააკეთო. ეს არის უმძიმესი მითები, რომელიც იწვევს დედის ნევროზს, დედა რომელსაც 9 თვე ყავდა მუცელში შვილი, და ეხლა მუცელში შვილი აღარ ყავს. შიგ გრძნობდა გულისცემას და ეხლა შიგ გულისცემას აღარ გრძნობს. უკვე ეს აკდებს მას სტრესში, რომ ის შვილი ცალკეა. უკვე აი ამის გამოა ის დაგადიანებული. შიშები მოდის, ფოთები მოდის და ამ დროს კიდე ოჯახიდან ემატება კიდე სხვა პრობლემები. აი თუნდაც აი წარმოიდგინეთ ეს როცა პირველად წავიკითხე, დიდი გაკვირვება გამოიწვია ამან ჩემში, რომ ღეროვანი უჯრედები, ხა ყველა ვიცით უკვე ღეროვანი უჯრედები, ნაყოფი ტოვებს ღეროვან უჯრედებს დედის ორგანიზმში. თვითონ მუსლადყოფნის პერიოდში უგზავნის გულის პრობლემებს უგვარებს ის ღეროვანი უჯრედები, რომელიც ნაყოფი აგზავნის დედის ორგანიზმში. ის იბადება, მაგრამ ეს უფრო ეხა მინდა მხატვრულად თქვა თითქოს. ის იბადება, მაგრამ თავის მონატრებას ტოვებს დედის ორგანიზმში და ის მონატრება, რომელიც მერე მას სტრესში და ნევროზისკენ აგდებს. ახლა კიდე გარის სამყარო თავის ბნელი აზრებით უკვე ძალიან დაძაბულობაში აგდებს ახალგაზრდა დედებს. აი სწორედ ამიტომ მინდა რომ ჩვენ მზად ვართ ისე დაუბრუნდეთ, საიდანაც დავიწყეს ფლამინგო, მოვიდნენ ჩვენთან იყვნენ, ვასწავლოთ რომ როგორ შეხვდნენ მშვიდად დაბადებას, როგორ იყვნენ მზად. ჩვენ ამისთვის ყველანაირად მზად ვიქნებით, ფსიქოლოგიური, სამედიცინო, მორალური, ბოლოს და ბოლოს მათ დედებად შეგვიძლია გამოვეცხადოთ აი ამ ბავშვებს და ახალგაზრდა გოგონებს. რა ვიცი, ფლამინგო ყველას გვერდით იქნება. ძალიან კარგი საქმის დასაწყისია. მარი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავი ჩვენ გადაცემაში. დიდი მადლობა, ჩემთვის ძალიან ტკბილი მოგონება ეგულამაზესი გადაცემა, ისეთი ხალისიანი, საყვარელი, ძალიან აქტუალური. ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი სამედიცინო გადაცემა იყო და საავტორო. დიდი მადლობა თქვენს და აი და კარგია რომ ვაგრძელებთ და მე კიდე შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ნეონატოლოგი მარინა ღარიბაშვილი, ეხა უკვე ფლამინგოს ხელმძღვანელი. ეს არის გადაცემა ნეომედი ეკასუხიშვილთან ერთად. ვიყურეთ ყოველ შაბათს საღამოს 7 საათზე ნეო ტივ ჯიზე. ნახვამდის.